თვალს აზრისით გამოსტილი ელენე ხოშტარიას, რატომ არ შეიძლება კონდეთ შანსები კახა კალაძესთან? Ne ar mitkav sromno, ჩვენ გასეირნება მოგვიწევს ამ არჩევნებზე, არა, ნებისმიერ შემთხვევაში, ნებისმიერ არჩევნებზე უნდა ჩაიდოს ძალიან დიდი ენერგია საზოგადოების დასარწმუნებლად. Აქ უბრალოდ ვამბობ და მე მგონი გასაგებია ყველასთვის, რომ ახლა ეს თქვენი მიერ ჩამოთვლილი პერსონები არ არიან საპირწონე ახლა კახი კალაძის და არც და აი რატომ სწორედ ამას კითხულობ? თავისთავად ძალუძიმაშვილი ყოველთვის იყო რეიტინგი ძალიან ძნელია, ძალიან ძნელია მე სულ არ მინდა ახლა ნინო ვილაპარაკო რაღაც დაკნინებით ფორმაში ამ კანდიდატებზე. ეს თვითონ საზოგადოებამ განსაჯოს, არ არის ამისი აუცილებლობა და საჭიროება, მაგრამ ნუ ახლა ზალიკო უდუმაშვილი, რომელიც წლების განმავლობაში ისევ ამბობ, გადმოსცემდა და ახმოვანებდა სააკაშვილის პარტიას და ის აღიქმება როგორც საინფორმაციო წამყვანი, ძალიან ძნელია, რომ აი ამ ჩარჩოდან გამოვიდეს და საზოგადოება მას სხვა თვალით შეხედოს. ასე რომ გონია, რომ ელიავაზეც კი როდესაც მივიდა იქ, შთაბეჭდილება იყო, რომ რეპორტაჟის წასაყვანად იყო მისული. ძალიან ძნელი იქნება ეს და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს არის ძალიან მალე მიხვდება თავათაც, რომ ეს არის ძალიან დიდი შეცდომა მისი მხრიდან, რომ ჩაება სწორედ თუ იძულებით თუ ვალდებულებით, არ ვიცი, ჩაება სწორედ ამ ნაციონალურ ქსელში. Arafrit arafrituri წარმოვიდგენდი, ყველაფერი კი შეიძლება მისაღები იყოს და ვიცით ეს, რომ დაუშვათ ბატონი გრიგოლ ვაშაძე, რომელიც თქვენ ყავდათ, რუსულ პასპორტს რო არიშორებდა რუსეთ-საქართველოს ომის დროს, ესეც გასაგები იყო, ყურმოჭრილი ყმარო იყო სააკაშვილის, მაგრამ ახლა ამ ხნის თუ ადგებოდა და ნაციონალური მოძრაობის ამ განაყოფის აქტივისტი გახდებოდა, ნამდვილად ძნელი წარმოსადგენი იყო შემთთვის, მაგრამ ყველას ხსენება თავისი გზა, კი ბატონო, ცადონ მაქსიმალურად ცადონ, მაგრამ ფაქტი ერთია, რომ ახლა მათ ბუნებრივია ჩვენ მეპირადათ და ჩვენი თანაგუნდელები ვერ აღვიქვათ, თუმცა ამ ისევ მინდა ხაზგასმით და დაბეჭდებით თქვა, რომ ძალიან დიდი შრომა იქნება ამ არჩევნებში ჩადებული ჩვენს მიერ საზოგადოების დასარწმუნებლად იმისათვის, რომ კახი კალაძემ ბუნებრივია ღირსეული გამარჯვება მოიპოვოს პირველივე ტურში და მე მგონია, რომ ეს პირველივე ტურში იქნება. ალბათ თქვენი აზრით მაინტერესებს, აი უკაცრავად კანდიდატები, ნინო დავამთავრებ ერთი წუთით, კი ბატონო, ერთი წამით დავამთავრებ, თუ შეიძლება. მე იმედი მაქვს, რომ უახლოეს მომავალში გაჩნდებიან საინტერესო კონკურენტები, საინტერესო კანდიდატები და გაცილებით უკეთესი იქნება მაშინ და საინტერესო იქნება პროცესი, რა თქმა უნდა, და დღეს ამის ფუფუნება სამწუხაროდ ვიძახი, ჩვენ არ გვაქვს. Mă interesează tu cine